აჰდარ კვნესა ლაწმრევ აჰ დო ავადმყოფი კვნესის. აფუშ ბარ ბაქქონყაბა ტყუილის ქმნა დიდი ცოდვაა. აფუშლიკა ნაყბიშ ცო ღალვაინ ვა მიჩხმა. მატყუარა ამხანაგი გამოუსადეგარია აი, მანდაც ეგ ყველგან, უვარგისია ყველგან. აფუშლიკა არის მატყუარა. აფუშლიკა ნაყბიშ ცო ღალვენვა მიჩხმა. მატყუარა ამხანაგი გამოუსადეგარია, უვარგისია ყველგან. ცო ღალვიენ არის უვარგისი. აფუშლიკას ტაკ ჰებუინ ცოვა. მატყუარა კაცი სახსენებელიც არ არის. აღას და მორგებულია, მორგებული აქვს. ჩაქმი აღას ბა ოხვინ, ჩექმები მორგებული აქვს მას. სემარ აღაზვა ოჩხენ, ჩემი ქმარი არგია ოჯახს. ოჩხენ ცო აღაზვა იტყვიან, ან შვილზე იტყვიან კაცზე, ან ქალზე, დიასახლიზე, რომელიც სახლში საჭირო საქმეს არ ახლა ეს გამახსენდა ვაჟას აღაზა. ჭეკ სანინ აღას ბა ურდული კარებს მორგებული აქვს. აღაზ ხილარ გამოდგომა იგივე აი რაც ეხლა ჰო აღაზ ცოვა ჰო ჩხენო შენ ოჯახს არ არგიხარო არ გამოადექიო. მორგება ოსტაკ შერფე აღაზ ხილ ის კაცი თავის სოფელს გამოადგა. კნათენ ბორგი აღაზ ხილენ ბეჭს ჩითები მოერგო გამოადგა. აყრდოტარ გადაზნექვა ბეჭებში გაშლა. ღოჭლასტიან კნათ აყრვოტენ ჯოხის მოსაქნელად ბიჭი გადაიზნიქა. აქეღ დერწარ გამხეცება, მხეცად გადაქცევა. აქეღ დაწარ ნადირის დევნა, ნადირობა. მიჩონ აქეხ ვაწრეხ ცო მთელ ზოგს ნადირის დევნას არაფერი ურჩევნია. აქეხ დაწვინ მონადირე. ნადირის მდევნელი. იქ ვალენ ახეხ ვაწვინ ვარ იკო განთქმული მონადირე იყო. გაიგე, მონადირე მე არ ვიცოდი. ახეხ ვაწვინ ნადირი არის ახ. ქალზე იქნება ახეხ იაწვინ რა. ხო. მონადირე ქალი. კი.